Business Media Sakartvelo. Წარმოგიდგენთ. Საქმიანობების გადანაწილება საერთო ხარჯების შემცირება და წარმოების გაზრდა. Ეს არის ის პრიორიტეტები, რაც კოოპერატივის შექმნამ ხორგის სათბურებს შესწინა. Პროდუქტი, რომელსაც მომხმარებელი ამ კოოპერატივისაგან იღებს, კიტრი და პომიდორია, რომელიც სამეგრელოში ხობის მუნიციპალიტეტში ადგილობრივებს მოყავთ. Პროდუქტი კი, რაც მთავარი ეკოლოგიურად სუფთაა. Დეტალები კი ნახოთ სიუჟეტში. Ქართული კიტრი და პომიდორი, პროდუქტი, რომელზეც მოთხოვნა ყოველთვის მაღალია, სწორედ ამიტომ ხობის რაიონში ჩამოყალიბდა კოოპერატიული გაერთიანება, რომელსაც ჯანსაღნიადაგზე, როგორც თქვენ ხედავთ, ეკოლოგიურად სუფთა პომიდორი მოჰყავს. ხორგის სათბურებში ზამთრისთვის სამზადისი უკვე მიმდინარეობს. ამ ეტაპზე კოოპერატივში მომუშავე ადამიანები უკვე ელოდებიან მოსავალს, რომლითაც ადგილობრივ ბაზარს მოამარაგებენ. ადგილზევე შეინიშნება მუშახელის მზარდი აქტიურობაც, რადგან სათბურებში მუშაობა დიდ ენერგიასა და შრომას მოითხოვს. Ჩე რამას ჭიქებში ვთესავთ, მოყავს ნერგები. Მე რო ცოტა რო წამოიზრდება ნერგები და უკვე დასარგავი რო არის, ვრგავთ. ხო და მე რო ცოტა ისევ წამოვა, ამას ძაფებს უკეთებ და ვახვებ ძაფებზე. Მე ცოტა რო კარგად იქნება კიდე და ნაყოფი ცოტა ნელ-ნელა რო წამოვა და ყვავილები როცა იქნება, წამალს უკეთებ. ხო და მე პამიდორს რო გამოისხამს ნელ-ნელა მერე ცოტა რო დამსხვდება ტოტები რო აქ ცოტა ზედმეტი იმას ვაშორებთ ხო და მერე პამიდორი რო გამოჩდება და კარგად დამწიფდება მერე კრევთ მაგრამ ამ დამწიფება ცოტა დრო მაინც ჭირდება კოოპერატივის წევრები აღნიშნავენ რომ კოოპერატიულმა გაერთიანება მათ ერთობა შესძინა რითაც წარმოების ხარჯების საგრძნობლად შემცირდა და მათი მეურნეობა საქმიანობების გადანაწილებამ კიდევ უფრო გაამარტივა ამასთან ხარჯების შემცირების მიზნით ადგილობრივები თერმული წყლების რესურსაც იყენებენ რომელიც ლიცენზირებულია და უწყვეტად მიეწოდებათ სამთრის პირობებში მოჰყავს კიტრი და პამიდორი გათბობა გვაქვს თერმული ჭაბურღილი გვაქვს ლიცენზირებული არის იმას ხმაროთ ცხელ წყალს და იმით ვათბობთ ზამთრის პირობებში ერთ სიტყვით ზამთარში ამარაგებთ დედაქალაქის ბაზრებს ასევე ადგილზეც უკეთებთ რეალიზაციას კოოპერატივის ჩამოყალიბების დროს ეს გაერთიანდა ეს მოსავალი ერთად ასე ვთქვათ შემოსავალიც ერთ ყულაბაშია გასავალიც ერთი ყულაბიდან გადის უფრო მსხვილი მომხმარებლები დაინტერესდნენ ჩვენით კოოპერატივმა ხორგის სათბურები დაფინანსება ევროკავშირის პროექტ ემპარდის ფარგლებში მიიღო როგორც თვითონ ამბობენ აღნიშნული პროექტის დაფინანსებით მათის ინვენტარი შეიძინეს რამაც წარმოების პროცესი ბევრად უფრო სასიამოვნო და მარტივი გახადა ამასთან მნიშვნელოვანია ისიც რომ აღნიშნული პროექტის შემდგომ კოოპერატივის მოგება 50%-ით გაიზარდა ემპარდმა დაგოფინანსა 77500 ლარით გამოვიყენეთ ძირითადად ეს თანხა სასათბურე მეურნეობის რეაბილიტაციისათვის. სათბურების რეაბილიტაცია გავაკეთეთ მაგ. განსაკუთრებით გათბობის სისტემა იყო მოსაწესრიგებელი. გათბობის სისტემა მოაწესრიგეთ. ქეა თავისთავად ის ახალი სათბურის მშენებლობაში დაგვეხმარა. გამოგვიყვენთ გრანტი 10000 ლარის ოდენობით. თანადაფინანსებით გაკეთდა ეს 500 კვადრატული სათბური კაპიტალური იმის რაღაც მეტალისგან არის გაკეთებული. რაც კოოპერატივი შეიქმნა, იმ შემდეგ მოგება გაიზარდა 50%-ით. ეს გამოიწვია იმ რომ 500 კვადრატული ქეას დახმარებით გავაკეთეთ ჩვენ სასათბურე მომატეთ ფართი. კოოპერატივი ხორგის სათბურები განვითარებას არ წყვეტს. როგორც საქმიანი დილის კამერას და საუბრისას ამბობენ, მომავალში კვლავი გეგმება წარმოების გაზრდა და იმ ხარისხის შენარჩუნება, რაც მათთვის პრიორიტეტული მიმართულებაა.